კვირის იღბლიანი ზოდიაქოს ნიშნები. ტყუპები. მერკური, შენი მმართველი პლანეტა, ლომში გადადის და პირდაპირ გიფენს გზას, გახდები უფრო კომუნიკაბელური, კრეატიული და ყურადღების ცენტრში. საოცარი შანსები შესაძლოა მოვიდეს საუბრის, იდეის ან ერთ-ერთი შენი სპონტანური გადაწყვეტილების გზით. ლომი. მზე შენს ნიშანშია, მერკურიც უერთდება, ანუ კვირა ბრწყინვალეა. შენი სიტყვები, გამოჩენა და ქმედებები განსაკუთრებულად ზუსტ და შთამბეჭდავ ეფექტს მოახდენს გარშემო. იდეალური დროა ახალი პროექტების დასაწყებად ან სიყვარულში პირველ ნაბიჯზე. მორიელი. მარსისა და პლუტონის ტრინი გავსებს დაუღალავი ენერგიით და შიდა ძალით. კარიერული წინსვლა, მკაფიო მიზნები და ფსიქოლოგიური სიძლიერე შენს სასარგებლოდ მუშაობს. შენ იცი, რა გინდა და ახლა შეგიძლია მიიღო კიდეც. მშვილდოსანი. გელოდება საინტერესოდ მოულოდნელი მოვლენები, განათლება, მოგზაურობა ან ახალი გზავნილები შენი ოცნებებისკენ. მერკურის გავლენა ამკვეთრებს შენს ხედვას და მოაქვს შანსი, რომელიც შენს იდეებს რეალობად აქცევს.